მომავალ სახელმწიფო ვალის მოცულობა 10 მილიარდ ლარს მიუახლოვდება. Პარამეტრები 2014 წლის ბიუჯეტის პროექტში ასახული, რომლის განხილვა საპარლამენტო კომიტეტებში გრძელდება. 710 მილიონი ლარი ამოცულობის სახაზინო ობლიგაციების გამოშვებას გეგმავს მთავრობა მომავალ წელს ბიუჯეტის ხარჯების დასაფარად. ამთან ხიდან 400 მილიონი ქვეყნის სახელმწიფო ვალს დაემატება. რატომ იზრდება ყოველწლიურად საქართველოს ვალი და როდის მოუწევს ქვეყანას ამ თანხის გასტუმრება? თემით სანდრო ჯუფალაგიანი დაინტერესდა. საქართველოს ყველაზე დიდი მოცულობის ვალი მსოფლიო ბანკის წინაშე აქვს. თანხები ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტები დაფინანსდა, მაგალითად ავტობანის ნაწილი. კრედიტები დაბალპროცენტიანია და მათ სახელმწიფო ეტაპობრივად წლების შემდეგ დაფარავს. სახელმწიფო ვალის 80%-მდე საგარეოა. დიდი ნაწილი სწორედ საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის. 2014 წლის ბოლოსთვის ქვეყნის ვალის მოცულობა ბიუჯეტის პროექტის მიხედვით გაიზრდება. ხარჯების ნაწილის დაფინანსებას მთავრობა სახაზინო ობლიგაციების გამოშვებით გეგმავს. სახელმწიფოს 2014-ში ბიუჯეტიდან საერთაშორისო სავალუტო ფონდის წინაშე არსებული ვალის დაფარვაც მოუწევს. 2014 წელს ამ მიმართულებით დაგეგმილია 692 მილიონი ლარის დაფინანსება. დიდი ნაწილი არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის სესხის დაფარვა. დაახლოებით 360 მილიონი ლარის სახაზინო ვალდებულებებისა და ობლიგაციების გამოშვება, ისევე როგორც ნაწილებში, იგეგმება 2014 წელსაც, თუმცა გაზრდილი მოცულობით. ეს ერთ-ერთი პრივ საჭიროა ბიუჯეტის დეფიციტის დასაფინანსებლად და ასევე საქართველოში ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებისათვის. თავრობის ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში მომავალ წელს 31%-ს გაუტოლდება. ექსპერტთა განმარტებით ეს ნორმალური მაჩვენებელია. არც იმ თავრობის დროს არ ქონია ჩვენ კატასტროფული მაჩვენებელი საგარეო ვალის, ეს დაახლოებით იყო 4 მილიარდი დოლარი, რაც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში აბსოლუტურად მისაღები ციფრია, ეს არ აღემატება 40%-საც კი. ფინანსთა სამინისტროსა და მთავრობის პოლიტიკით უკმაყოფილო ახალი მემარჯვენეების წევრი ლევან კალანდაძე. 700 მილიონზე მეტი, ეს იქნება უცხოური წყაროებიდან საქართველოს მიერ აღებული დამატებითი სესხები და კრედიტები, რომელიც ჩვენს მომავალ თაობებს ექნებათ ისევ გადასახდელი. ეს პოლიტიკა თავისთავად არის არასწორი. ზედმეტი დამატებითი სოციალური ვალდებულებების აღება ჭვირთად ისევ თითოულ ჩვენს მოქალაქეს, მთელს ქვეყანას აწვება კისერს. საერთაშორისო პარტნიორებთან მომავალი თანამშრომლობის საკითხებს ვაშინგტონში ფინანსთა მინისტრი განიხილავს. ნოდარ ხადური საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის ყოველწლიურ შეხვედრაში მონაწილეობს.